კიდევ ერთი ბრალდება სექსუალური ძალადობის შესახებ. ამჯერად სამეგრელოში ადანაშაულებენ 30 წლამდე კაცს 8 წლის ძმისშვილის მიმართ სექსუალურ ძალადობაში. კაცი დაკავებულია მას წინასწარი პატიმრობა შეეფარდა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 138 მუხლით დაიწყო, რაც გარყმულ ქმედებას გულისხმობს. დავით მანია გვიერთდება სამეგრელოდან, ის ცდილობდა საქმის გარკვევას, მას ადგილზე აგრესიით დახვდნენ, იყო ფიზიკური ძალადობა. დიახ, სოფო, პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ ჩვენ ჩავედით იმ სოფელში, სადაც ამ დანაშაულს ჰქონდა ადგილი, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, დაკავებული არის 28 წლის მამაკაცი, არასრულწლოვანზე, უფრო კონკრეტულად კი 8 წლის მოზარდზე, სავარაუდოდ სექსუალური ძალადობის ბრალდებით. გამოძიება ამ საქმესთან დაკავშირებით დაწყებული არის სისხლის სამართლის კოდექსის 138 მუხლით, რაც გულისხმობს სექსუალური ხასიათის სხვაგვარ ქმედებას. შემთხვევა, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, მოხდა რამდენიმე დღის წინ, დაკავებულს უკვე წარედგინა ბრალი, ასევე ჩატარდა სასამართლო და მას წინასწარი ორთვიანი პატიმრობა შეეფარდა. სწორედ ამ საკითხების განსარკვევად ვიმყოფებოდით ჩვენ სამეგრელოში ერთ-ერთ სოფელში, სადაც ეს ფაქტი მოხდა. ვცდილობდით კითხვები დაგვესვა უშუალოდ ოჯახის წევრებისთვის, რამდენად რეალური იყო ეს ამბავი, იქიდან გამომდინარე, რომ ვრცელდებოდა ვერსიები იმასთან დაკავშირებითაც, რომ ეს ამბავი შესაძლოა ოჯახის რომელიმე წევრის მხრიდან გამოგონილი ყოფილიყო, რა დროსაც ჩვენზე გადმოვიდნენ აგრესიი, თავს გვესხმოდნენ ფაქტობრივად ფიზიკურადაც შეიძლება ითქვას. და ახლა მაყურებელს ვთავაზობ სწორედ იმ კადრებსა და კომენტარებს, რომელიც ჩვენ ადგილზე გადავიღეთ, და სხვათა შორის დაკავებულის ახლობელმა ჩვენთან საუბრისას თქვა ისიც, რომ ეს არის გამოგონილი ამბავი და ის სავარაუდოდ სწორედ დაზარალებული ბავშვის დედამ გამოიგონა, თუმცა რა მოტივით ეს ჩვენთვის ამდრომდე უცნობია. ყვილი აშვილო, არ ვიცი, მე ეხლა მოვედი, მე ზუგდიდელი ვარ, მე დეიდა ვარ და არაფერი არ ვიცი, შვილო, რა არის აქ ამბავი. ყველაფერი ყვილია, დედა, ყვილი. ამ ჩემს შვილს გეფიცები, დედა. ვინ მოიგონა? ძალმა, არ ვიცი, ეს ვიცი, მარტო ძალი. ძმა არის დაკავებული, ხო, როგორც ვიცი, ესე ბავშვის მამის, ხო? ბავშვი და არა. დაკავებული ვინ არის? ჩემი დიშვილი. თქვენ დიშვილი დააკავეს? ხო. როდის მოხდა დაკავება? არ ვიცი, არაფერი, ჩვენ ახლა გავიგეთ და ახლა მოვედი. რა გინდათ მე? ყოველი არის, რა არის დაკავებული, ანუ სასამართლო რა თქვა? არაფერი სასამართლო, არაფერი. მაყურებელს შევახსენებ, რომ რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი ეს ფაქტი, სამეგრელოს ერთ-ერთ სოფელში დაახლოებით რამდენიმე დღის წინ მოხდა. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, 28 წლის მამაკაცმა სექსუალური ხასიათის ძალადობა განახორციელა 8 წლის მოზარდზე. ის ამ დროისთვის არის დაკავებული, როგორც გითხარით, უკვე გაიმართა სასამართლო პროცესის, მათ შეეფარდა წინასწარი ორთვიანი პატიმრობა, როგორც უშუალოდ მისი ახლობლები ჩვენთან საუბრისას ამბობენ, დაკავებულის ახლობლები. ეს შესაძლოა გამოეგონებინა უშუალოდ ბავშვის დედას, თუმცა მოტივები თუ რატო რისთვის დასჭირდებოდა ის ამ ქალბატონს ამის გამოგონება, ეს ჩვენთვის უცნობი არის. მაყურებელს კი შევახსენებს, რომ მომხდართან დაკავშირებით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 138 მუხლით მიმდინარეობს, რაც სექსუალური ხასიათის სხვა გვარ ქმედებას გულისხმობს.